წინა 4 ვიდეოში უკვე განვიხილეთ ბრიტანეთის, ამერიკის შეერთებული შტატების, საფრანგეთისა და კანადის დემოგრაფიული მდგომარეობა, შევეხეთ მიგრანტთა კრიზისს. ბოლო ვიდეოში ვისაუბრე კანადაზე. ამ ვიდეოში კი გესაუბრებით ავსტრალიისა და ახალი ზელანდიის დემოგრაფიულ სურათზე. ამ ვიდეოთი მსურს დავხურო ანგლო-საქსონური სფერო და დავამთავრო ინგლისურენოვანი ქვეყნების დემოგრაფიის განხილვა. გულისხმობ კანადას, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ბრიტანეთს, ავსტრალიასა და ახალ ზელანდიას. შემდეგ ვიდეოებში გადავალ სხვა თემებზე. ახლა კი დავიწყოთ ავსტრალიით. ავსტრალია მოგეხსენებათ იყო ბრიტანეთის იმპერიის ყოფილი კოლონია. ავსტრალიელების უმეტესი ნაწილიც სწორედაც რომ ბრიტანელების შთამომავლები არიან, ინგლისელების, შოტლანდიელების, უელსელებისა და ირლანდიელების. თუმცა დროთა განმავლობაში მიგრანტების რაოდენობა გაიზარდა აზიის ქვეყნებიდან, რამაც დემოგრაფიული ცვლილებები გამოიწვია. ევროპული და ზოგადად თეთრკანიანი მოსახლეობის პროცენტული რაოდენობა ავსტრალიაში მცირდება. თუ 1965 წელს თეთრკანიანები მოსახლეობის 98,7%-ში ადგენდნენ, 2025 წელს ისინი 68,5%-ში შეადგენენ მთელი ავსტრალიის მოსახლეობის. სამაგიეროდ საკმაოდ სწრაფად იზრდება აზიური ეთნიკური ჯგუფების რაოდენობა ავსტრალიაში. ჩინელები უკვე ავსტრალიის მოსახლეობის 5,47%-ში შეადგენენ, ინდოელები 3,08%-ს, ფილიპინელები 1,61%-ს, ვიეტნამელები 1,32%-ს, ნეპალელები 0,54%-ს, 0,54%-ში შეადგენენ აგრეთვე კორეელები. 0,1% არიან ბელუჯები, ხოლო დანარჩენი აზიური ჯგუფები შეადგენენ მოსახლეობის 4,86%-ს. ამას უნდა დავუმატოთ აგრეთვე ახლო აღმოსავლელი და ჩრდილოეთ აფრიკელი მიგრანტების რაოდენობა, ისინი შეადგენენ ავსტრალიის მოსახლეობის 2,97%-ს. საბოლოო ჯამში, თუ ავიღებთ აზიელ, ახლო აღმოსავლელ და აფრიკელ მიგრანტებს და დავაჯამებთ, საბოლოო ჯამში მივიღებთ სურათს, სადაც ავსტრალიის მოსახლეობის თითქმის 25% აზიიდან ან აფრიკიდანაა. ესე იგი ყოველი მეოთხე მაცხოვრებელი ავსტრალიის. 4 კაციდან 1. ამ ყველაფერს აგრეთვე ისიც ემატება, რომ მათი რაოდენობა იზრდება, მიგრანტების ნაკადი არ წყდება, ხოლო მათი შობადობა მაღალი აქვს. 2021 წლის მონაცემებით ავსტრალიაში მიახლოებით 1,400,000 ჩინელია და 980,000-მდე ინდოელი, თითქმის მილიონი. ესე იგი მარტო ჩინელები და ინდოელები არიან ავსტრალიაში 2 მილიონზე მეტი კაცი და უახლოეს ათწლეულებში სავარაუდოდ მიუახლოვდებიან 3 მილიონიან ნიშნულს. ავსტრალიის მოსახლეობა ისედაც პატარაა აზიის ქვეყნების მოსახლეობასთან შედარებით. სწორედ ამიტომ ავსტრალიელებს არ შეუძლიათ ამ ჩამოსული მიგრანტების ასიმილაცია. პირიქით, მიგრანტების რაოდენობა იზრდება, ისინი იკავებენ ავსტრალიის რეგიონებს და აყალიბებენ თავიანთ დასახლებებს. ფილიპინელები მაგალითად ავსტრალიაში 400,000-ზე მეტი კაცი არიან. ვიეტნამელები ცახა 300,000-ზე მეტი არიან. საკმაოდ დიდი დიასპორაა სიდნეიში, მელბურნში. ძირითადად ავსტრალიის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში, სადაც კონცენტრირებული არის მოსახლეობის თითქმის 80%. სწორედ აქ სახლდებიან ძირითადად აზიელი მიგრანტები, ჩინეთიდან, ინდოეთიდან, ფილიპინებიდან, ვიეტნამიდან და ასე შემდეგ. 2021 წლის მონაცემებით მთლიანობაში აზიელები შეადგენენ ავსტრალიის მოსახლეობის მიახლოებით 7,4%-ს. 1,400,000 ჩინელი, 800,000-მდე ინდოელი, ზოგიერთი მონაცემებით ისინი 900,000-მდე არიან, 400,000-მდე ფილიპინელი, 300-დან 400,000-მდე ვიეტნამელი, 100-დან 200,000-მდე შრი-ლანკელი, 200,000-მდე ნეპალელი და კორეელი, 100,000-მდე პაკისტანელი, 100,000-მდე ტაილანდელი, 90,000-მდე ინდონეზიელი და ასე შემდეგ. აგრეთვე საკმაოდ დიდი დიასპორაა ახლო აღმოსავლეთიდან და აფრიკიდან. ავსტრალიაში მიახლოებით 300,000-ზე მეტი აფრიკელი ცხოვრობს. 200,000-ზე მეტი ლიბანელი, 90,000-მდე თურქი, 80,000-მდე ირანელი, 60,000-მდე ეგვიპტელი,
60,000-მდე არაბი, 60,000-მდე ერაყელი, 30,000-მდე სირიელი და ასე შემდეგ. მთლიანობაში ჩრდილოეთ აფრიკელები და ახლო აღმოსავლელები მოსახლეობის 3%-ს შეადგენენ. თუ დავაკვირდებით ავსტრალიის რელიგიურ სურათს, მოსახლეობის 53,9% ქრისტიანია, 38,9% ურელიგიო, ათეისტი ან აგნოსტიკი, ხოლო 9,10% მუსულმანი, ინდუისტი, ბუდისტი ან სიქხისტია. ფაქტობრივად მოსახლეობის 10% სამხრეთ-აზიური რელიგიების მიმდევარია. მათ კი მუსულმანებს, ინდუისტებს, სიქხისტებს საკმაოდ დიდი შობადობა აქვთ. გადახედეთ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებს, სამხრეთი აზიის ქვეყნებს. შობადობის მაჩვენებელი ამ ქვეყნებში საგრძნობლად უფრო მაღალია, ვიდრე მეზობელ ქრისტიანულ ქვეყნებში. სწორედ ამიტომ მათი რაოდენობა ავსტრალიაში სწრაფად იზრდება მიგრაციისა და მაღალი შობადობის გამო. პროგნოზების თანახმად, უახლოეს მომავალში ეს პროცენტი შეიძლება 20%-მდე ავიდეს 10-დან. ავსტრალიის მოსახლეობის 20% ფაქტობრივად მუსულმანი, ინდუისტი, ბუდისტი და სიქხისტი იქნება მალე. საკმაოდ დიდი დიასპორა არის სიდნეიში. სიდნეი, როგორც ასეთი, ავსტრალიის ყველაზე დიდი ქალაქია. სწორედ აქ იყრიან თავს მიგრანტები აზიიდან, ახლო აღმოსავლეთიდან, აფრიკიდან. უზარმაზარი დიასპორაა ვიეტნამიდან, ფილიპინებიდან. მრავალი მიგრანტია ჩინეთიდანაც. თუნდაც იგივე ჰონგ-კონგიდან. სიდნეი პირველად, როგორც ქალაქი და როგორც დასახლებული პუნქტი 1783 წელს გაჩნდა ბრიტანელების დამსახურებით. ამ რუკაზე ხედავთ სიდნეის ეთნიკურ შემადგენლობას 2016 წელს. ვარდისფრად არიან ინგლისელები, ყვითლად ჩინელები, ნარინჯისფრად ვიეტნამელები, მუქ ვარდისფრად პენჯაპელები, მოცისფრად არიან არაბები და ასურელები, მოლურჯო ფერებში არიან პორტუგალიელები, იტალიელები და ესპანელები, მოწითალო მოისფრო ფერებში ხედავთ სამხრეთ აზიელებს, ინდონეზიელებს, ტაილანდელებს, ინდოელებს, გუჯარატელებს და ასე შემდეგ. მუქ მწვანედ არიან თურქები და სხვა ეთნიკური ჯგუფები. აქ სიაში ნათლად ჩანს ეს ყველაფერი. როგორც ხედავთ, მთელი უბნები არის უკვე სიდნეიში, სადაც კომპაქტურად არიან ჩასახლებული ვიეტნამელები, ჩინელები, ინდოელები და სხვა აზიური ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები. ეს 10 წლის წინანდელი მონაცემებია. ახლა 2026 წელს სავარაუდოდ ეს ციფრები გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე ეს იყო 2016 წელს, ვინაიდან ბოლო წლების განმავლობაში მიგრანტების რაოდენობა აზიის ქვეყნებიდან საგრძნობლად გაიზარდა. განსაკუთრებით გაიზარდა სამხრეთი აზიიდან, ინდონეზიიდან, ინდოეთიდან, ვიეტნამიდან და ფილიპინებიდან. ეს ბუნებრივი აისახა პოლიტიკაზეც. ავსტრალიაში უამრავი პოლიტიკოსი არის სამხრეთ-აზიური და აღმოსავლეთ-აზიური ფესვებით, ინდოეთიდან, ჩინეთიდან. მრავალი პოლიტიკოსი აგრეთვე წარმოშობით შრი-ლანკადან, ყოფილი ცეილონიდან, ვიეტნამიდან, ტაილანდიდან, ფილიპინებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აზიის თითქმის ნებისმიერი წერტილიდან შეიძლიათ იპოვოთ პოლიტიკოსები ავსტრალიაში, ვინაიდან ისინი უკვე ფაქტობრივად წარმოადგენენ ავსტრალიის მოსახლეობის 18%-ს. მსგავსი პროცესები ვითარდება ანგლოსფერო სხვა ქვეყნებშიც. როგორც უკვე ვიდეო დასაწყისში ვახსენე, ანგლოსფერო მოიცავს ისეთ ქვეყნებს როგორიცაა დიდი ბრიტანეთი, კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები, ნაწილობრივ ირლანდია, ავსტრალია და ახალი ზელანდია. ესე იგი ის ქვეყნები, სადაც ძირითადი ენა არის ინგლისური და მოსახლეობა ძირითადად არის ანგლოსაქსონური წარმოშობის. მე წინა ვიდეოებში ვისაუბრე უკვე ბრიტანეთის შესახებ, ამერიკის შეერთებული შტატების შესახებ, აგრეთვე ვისაუბრე კანადის შესახებ. აქაც იგივე ვითარება, რაც ავსტრალიაში და ახალ ზელანდიაში. იკლებს ეთნიკების პროცენტული რაოდენობა, იზრდება მიგრანტების რაოდენობა, განსაკუთრებით სამხრეთი აზიიდან, აფრიკიდან, ლათინური ამერიკიდან და ასე შემდეგ. იზრდება მათი პოლიტიკური გავლენები, ეგრეთ თუნდაც დიდ ბრიტანეთში ლონდონის მერი პაკისტანელია, შინაგან საქმეთა მინისტრის აგრეთვე დიდ ბრიტანეთში არის პაკისტანელი, შაბანა მაჰმუდი. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი საერთოდ ინდოელი იყო, პენჯაპელი, რიში სუნაკი. 2001 წლის მონაცემებით ბრიტანელები ლონდონში შეადგენდნენ მოსახლეობის 59,8%-ს და ახლა 2021 წელს არიან 36,8%. იგივე ვითარება არის ავსტრალიაშიც,
ავსტრალიას დიდად არ განსხვავდება ბრიტანეთისგან და არც კანადისგან. აქაც არის საკმაოდ დიდი მიგრანტთა ნაკადი სამხრეთი აზიიდან. ინდოელები ჩადიან როგორც ავსტრალიაში, ისევე ბრიტანეთში, ასევე კანადაშიც. ენობრივი ბარიერი მათ არ აქვთ, ვინაიდან ისინი ადრე ბრიტანეთის კოლონია იყვნენ და ინგლისური საკმაოდ კარგად იციან. ამიტომ ამ ქვეყნებში ორიენტირება მათ არ უჭირთ, ინგლისური ენის ოდნე გამომდინარე. აგრეთვე ჩინეთთან არის დიდი ნაკადი, ჰონგ-კონგიდან მაგალითად, რომელიც აგრეთვე ბრიტანეთის კოლონია იყო. სწორედ ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად დემოგრაფიულ-პოლიტიკური პროცესები ანგლოსფეროში ერთნაირად მიმდინარეობს. მიდის პროგრესივისტული მემარცხენე ლიბერალური იდეოლოგიის გაძლიერება და აგრეთვე მიმდინარეობს გლობალიზაცია. სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების შეზავება და შეერთება, რელიგიების რაღაცა სინთეზი და მისი უგანდახევა. და ამ ყველაფერს მაჩვენებელი არის აი სწორედაც რომ ეს სტატისტიკური მონაცემები. იგივე ლონდონის ეთნიკური ჯგუფები, კანბერა, სიდნეი, პორტლანდი, თუნდაც ნიუ-იორკი, ოტავა. ან ყველგან ერთა იგივე სურათია. იკლებს ადგილობრივი თეთრი პოპულაცია, რომელიც აქ დომინანტი ძალა იყო მე-19-20 საუკუნეებში და იზრდება უკვე აი ამ მიგრანტთა რაოდენობა, რომელთა ძირითადი ნაკადი, როგორც უკვე ვთქვი, არის სამხრეთი აზიიდან. მე უკვე ავხსენი რა არის ამ ყველაფრის მიზეზი ბრიტანეთში, კანადაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და საფრანგეთშიც კი. ახლა კი აგიხსნით რამ გამოიწვია ეს ყველაფერი უშუალოდ ავსტრალიაში. საერთოდ როგორ მოხვდნენ აქ ევროპელები, თავიდან ამით დავიწყოთ და მერე უკვე როგორ მოხვდნენ აქ აზიელი მიგრანტები, აი ამაზეც გადავიდეთ. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე რომ გიამბოთ ავსტრალიის ისტორიის შესახებ. დაწყებული პალეოლითიდან ჩვენ დღემდე. თავდაპირველად მიახლოებით 70,000-60,000 წლის წინ ადამიანები სახლდებიან ავსტრალიის ტერიტორიაზე. აქ ყალიბდება სხვადასხვა ჯგუფები. მათი მიგრაცია მიმდინარეობდა ძირითადად თანამედროვე ინდონეზიიდან. ზეგი ეს ხალხი არის ჩრდილოეთიდან მოსული. მთელი ავსტრალიის ტერიტორია უკვე დასახლებული იყო მიახლოებით 50,000-40,000 წლის წინ აბორიგენი ავსტრალიელების მიერ. ენათმეცნიერები მიიჩნევენ, რომ მათი ენა სავარაუდოდ რაღაცა ერთი ენისგან უნდა მომდინარეობდეს. არსებობს ასეთი ენათა ოჯახი, პამა-ნიუნგანუნ ენათა ოჯახი, რომელიც აერთიანებს აი ამ ავსტრალიელი აბორიგენების ენების უმეტეს ნაწილს, ძალზე აღებული ჩრდილოეთი ჯგუფების გარდა. ეს იყო პალეოლითური ჯგუფი. მათ ჰქონდათ ანიმისტური რელიგიები და ტიპიური პალეოლითური რწმენა-წარმოდგენები. ფაქტობრივად 50,000 წლის განმავლობაში ისინი არ განვითარებულან ტექნოლოგიურად და როდესაც უკვე მიახლოებით მე-17 საუკუნეში ევროპელებმა აღმოაჩინეს ავსტრალიის კონტინენტი, ავსტრალიელი აბორიგენები კვლავ იყვნენ პალეოლითის განვითარების დონეზე. როგორც საზოგადოებრივად, კვლავ თემობრივი სტრუქტურები იყო, ისევე ტექნოლოგიურად. მათ არ იცოდნენ მეტალის დამუშავება, არ ჰქონდათ შეიარაღება, მხოლოდ ჯოხები და რაღაცა ქვები. არ იყო რთული სოციალური სტრუქტურები, ცხოვრობდნენ თემობრივ-ტომობრივი საზოგადოებებით. სწორედ ამ დროს აქ შემოდიან ევროპელები, რომლებიც უკვე საკმაოდ განვითარებულები იყვნენ. ამ ტერიტორიას დაეპატრონებიან ნიდერლანდელები, თავიანთი გემებით, თოფებით, ქვემეხებითა და განვითარებული ფლოტით და ავსტრალიას ეწოდება ახალი ჰოლანდია. მე-17 საუკუნეში მას ახალ ჰოლანდიას ეძახდნენ. ნიდერლანდები ამ დროს იწყებენ სხვადასხვა შორის ინდონეზიის კოლონიზაციას, ოსტ-ინდური კამპანია და იკიდებენ ფეხს რეგიონში. თუმცა ამავე დროს გაჩნდა ახალი აღმავალი იმპერია. საუბარი მაქვს ბრიტანეთის იმპერიაზე. მე-17 საუკუნეში ღალიბდება ბრიტანეთი და იგი აგრესიულად იწყებს კოლონიზაციას. ისინი შედიან ჩრდილოეთ ამერიკაში, აფრიკაში, ოკეანეთში, აზიაში და ასე შემდეგ. მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებში. ისინი დაინტერესდებიან აგრეთვე ავსტრალიით და წაართმევენ ნიდერლანდელებს მას. საბოლოო ჯამში ავსტრალია ბრიტანეთის კონტროლქვეშ მოექცევა, ხოლო ნიდერლანდელები კი დაკარგავენ ამ ტერიტორიაზე კონტროლს. მე-19 საუკუნეში ბრიტანელები ავსტრალიის ათვისებას იწყებენ. სწორედ ამ დროს სახლდებიან აქ ინგლისელები, შოტლანდიელები, უელსელები, ირლანდიელები და ასე შემდეგ. ბრიტანელები ავსტრალიაში ეყალიბებენ თავიანთ კოლონიალურ ადმინისტრაციას. იწყებენ ფორტების მშენებლობას, ქალაქების მშენებლობას, აშენებენ პორტებს. მათი ციხესიმაგრეები, ფორტები, ფორტიფიკაციები და სამხედრო ყაზარმები
საბოლოო ჯამში ქალაქებად გადაიქცევა. ავსტრალიელი აბორიგენები, რომლებიც განვითარების დონით საკმაოდ ჩამორჩებოდნენ ევროპელებს, ფიზიკურად ვერ უწევენ წინააღმდეგობას ბრიტანელებს. ერთ მხარეს იყო ძალა, შესანიშნავი სამხედრო სისტემით, შეიარაღებით, ფლოტით და თანამედროვე ტექნოლოგიებით, მეორე მხარეს კი იყო პალეოლითური ტომების კავშირი. საბოლოო ჯამში კი ეს იმით მთავრდება, რომ ბრიტანელები იპყრობენ მთელ ავსტრალიას და უკვე მე-19 საუკუნის ბოლოსათვის ყოფენ მას მცირე ტერიტორიებად. სწორედ ამ დროს, მე-20 საუკუნის დასაწყისში, ავსტრალიაში ტარდება მოსახლეობის აღწერა. 1911 წლის მონაცემებით, ავსტრალიის მოსახლეობის 98,83% წარმოშობით ევროპელი იყო. უფრო ზუსტად 4,402,662 კაცი. აბორიგენები, ესე იგი ავსტრალიის მკვიდრი მოსახლეობა 1%-საც აღარ შეადგენდნენ. სწორედ ამ პერიოდში ავსტრალია ფაქტობრივად გადაიქცა სუფთა ბრიტანულ კოლონიად, სადაც მოსახლეობის თითქმის 100% ბრიტანელები იყვნენ. რელიგიური შემადგენლობა ძირითადად ქრისტიანული იყო. 95,95% მოსახლეობის იყო ქრისტიანი. ძირითადად ანგლიკანები, პრესბიტერიანელები, მეთოდისტები, ბაპტისტები და სხვადასხვა პროტესტანტული მიმდინარეობების წარმომადგენლები. ტიპიური ბრიტანული ქრისტიანობა. ამ დროს ავსტრალია იყო ფაქტობრივად მონოეთნიკური, მონორელიგიური სტრუქტურა. სწორედ ამ პერიოდში ყალიბდება ავსტრალია როგორც სახელმწიფო. ბრიტანელებმა ავსტრალიას მისცეს დომინიონის სტატუსი და ავსტრალია ჩამოყალიბდა როგორც ბრიტანელების ერთ-ერთი სახელმწიფო. ამ დროს 1926 წელს მიიღეს ბალფურის დეკლარაცია. ავსტრალია ხდება დომინიონი ბრიტანეთის იმპერიის, ხოლო 1952 წელს ავსტრალიური სახელმწიფო იღებს საბოლოო ფორმას. მეორე მსოფლიო ომის წლებში. სწორედ ამ დროს ავსტრალია ეომებოდა იაპონიას და მის მოკავშირეებს ღერძის ძალებს და სწორედ მეორე მსოფლიო ომის მერე იწყება ბრიტანეთის იმპერიის დაშლა. ბრიტანეთი კარგავს კონტროლს ინდოეთზე, პაკისტანზე, ბანგლადეშზე და ასე შემდეგ. ამ ყველაფერთან ერთად ავსტრალიაში იწყებენ მიგრაცია სხვადასხვა ევროპული ჯგუფები: იტალიელები, ბერძნები, ფრანგები, ესპანელები და ასე შემდეგ. ამ დროს ევროპა დალეწილი იყო, დაშლილი, განადგურებული. მეორე მსოფლიო ომმა ათეულობით მილიონი ევროპელი შეიწირა და ბევრი ევროპელი მიდიოდა უკეთესი ცხოვრების საძებნელად ამერიკაში, ავსტრალიაში, კანადაში და სხვადასხვა თეთრ ქვეყნებში. ავსტრალიაში ამ დროს არსებობდა კანონი, რომლის მიხედვითაც ავსტრალიის მოქალაქეები შეიძლება გამხდარიყვნენ მხოლოდ თეთრკანიანი ევროპელები და არა აზიელები. აზიელებს აკრძალული ჰქონდათ ავსტრალიაში ჩამოსვლა და მისი მოქალაქეობის მიღება. სწორედ ასე გაჩნდა უზარმაზარი ევროპული დიასპორა ავსტრალიაში. დღეს ავსტრალიაში 1,100,000-ზე მეტი იტალიელი ცხოვრობს, 1,000,000-ზე მეტი გერმანელი, 400,000-ზე მეტი ბერძენი, 300,000-ზე მეტი ნიდერლანდელი, 200,000-ზე მეტი პოლონელი, 200,000-მდე ხორვატიელი, მალტელების ბლომად არიან, ფრანგები, სერბები და ასე შემდეგ. შემდეგ 1973 წელს საბოლოო ჯამში მემარცხენე პარტიების ხელმძღვანელობით თეთრი ავსტრალიის აქტი გაუქმდა. ანუ გზა გაეხსნათ აზიელ მიგრანტებს. უკვე აზიელებსაც შეეძლოთ გამხდარიყვნენ მოქალაქეები ავსტრალიის, არა მარტო თეთრკანიან ევროპელ ქრისტიანებს. სეგრეგაციის კანონები გაუქმდა ავსტრალიაში და კარი გაუღეს აზიელებს. სწორედ ამ პერიოდში იწყება ამ 70-იან, 80-იან, 90-იან წლებში ავსტრალიაში მასიური შემოდენა ჩინელების, ფილიპინელების, ინდონეზიელების, ვიეტნამელების, ინდოელების, ნეპალელების და ასე შემდეგ. ისინი მალევე დამკვიდრდნენ ავსტრალიაში, შექმნეს ოჯახები, დასახლდნენ, გამრავლდნენ, რამოდენიმე თაობები ცხოვრობდნენ ავსტრალიაში, მერე კიდე დაემატნენ სხვა მიგრანტები, ამეთი ნათესავები ჩამოიყვანეს და დღეს უკვე აგერ 2021 წელს, ეს ბოლო მონაცემები 2021 წლის არის, აზიელები უკვე შეადგენენ ავსტრალიის მოსახლეობის 17,4%. ფაქტობრივად უკვე 18%-ზე ავიდნენ. ჩინელები უკვე რაღაც 1,500,000-ზე ადიან, ინდოელებიც მალე 1,000,000-ზე ავლენ, ფილიპინელებიც უკვე 900,000-ზე ადიან და ასე შემდეგ. და როგორც უკვე ვთქვი, მათი პროცენტული რაოდენობა იზრდება რიგი მიზეზებიდან გამომდინარე, როგორიცაა შობადობა და მაღალი მიგრაცია. სწორედ ამიტომ თეთრკანიანების პროცენტული რაოდენობა 1911 წლიდან დღემდე დავარდა 98,7 და 98,8%-დან
68.5%-მდე. ანუ ფაქტობრივად 100% მოსახლეობის თეთრები იყვნენ 19 საუკუნის დასაწყისში, როდესაც იქ დომინირებდნენ ბრიტანელები. ახლა კი მას შემდეგ, რაც აზიელების მიგრაცია დაიწყო, თეთრგანიანების რაოდენობა საგრძნობლად შემცირებულია და უფრო დაბლა მოდის. ისევე როგორც ქრისტიანების. აი ეს იყო მოკლე მიმოხილვა ავსტრალიის ისტორიას, ასეთი ზოგადი. ზოგადი წარმოდგენა რომ შეგექმნათ, რა ხდებოდა ბოლო საუკუნეების განმავლობაში მაგ კონტინენტზე. სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით, აღწერებზე დაყრდნობით, რომ უკეთ გავიაზროთ ისტორიული პროცესი. ამ ყველაფერთან ერთად ავსტრალიაში ბუნებრივია ამ მიგრანტების შთამომავლები ნელ-ნელა მოვიდნენ პოლიტიკაშიც, ვინაიდან როგორც უკვე ვთქვი, ისინი რამოდენიმე თაობით ცხოვრობდნენ უკვე ავსტრალიაში, ანუ 70-იან წლებში ჩამოვიდნენ და მათ უკვე შვილებიც ყავდათ და შვილიშვილებიც და ზოგს უკვე შვილთაშვილებიც ყავს. ფაქტობრივად ეს მიგრანტები, ინდოელები, ჩინელები, ფილიპინელები და ვიეტნამელები და ასე შემდეგ, სხვა აზიური ჯგუფები ავსტრალიაში უკვე რამოდენიმე თაობები ცხოვრობენ. ბევრმა მათგანმა უკვე აქ უნივერსიტეტებიც დაამთავრა ავსტრალიაში, სკოლებიც და მთავრობაში შეძლო შესვლა. ხომ, ახლა დავუბრუნდეთ ქალაქებს. როგორც ვიდეოს დასაწყისში ვახსენე, სიდნეიში საკმაოდ დიდი დიასპორა არის აზიური. ახლა მოვიყვან კონკრეტულ ციფრებს. სიდნეიში 2021 წლის მონაცემებით მოსახლეობის 11.6% არიან ჩინელები, 4.9% ინდოელები, 3.5% ლიბანელები, 2.7% ფილიპინელები და ასე შემდეგ. აგრეთვე საკმაოდ დიდი დიასპორა არის ქალაქ მელბურნშიც. ამ რუკაზე ხედავთ ყვითლად ჩინელებს, ნარინჯისფრად ვიეტნამელებს, მოვარდისფრო მოიისფრო ფერებში ხედავთ სამხრეთ აზიელებს, ინდოელებს, ნეპალელებს, ბანგლადეშელებს, შრი-ლანკელებს და ასე შემდეგ. მოცისფროდ ხედავთ არაბებს, ასურელებს, ქალდეელებს და სხვა სემიტებს. მელბურნის მოსახლეობის მიახლოებით 8.8% არის ჩინელი, 5.5% არის ინდოელი, 2.5% არის ვიეტნამელი, 1.7% ფილიპინელი, 1.3% მალტელი, 1% შრი-ლანკელი, 1% ლიბანელი და ასე შემდეგ. მელბურნში 2021 წლის მონაცემებით მოსახლეობის 40.1% არის ქრისტიანი, 37.2% ურელიგიო, ათეისტი ან აგნოსტიკი, 5.30% მუსულმანი, 4.10% ინდუისტი, 3.90% ბუდისტი, 1.70% სიქხისტი, 0.90% იუდაისტი, 1% სხვა რელიგიის წარმომადგენელი, 5.80%-მა უარი განაცხადა რელიგიის დასახელებაზე. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი დიასპორა არის. მუსულმანები საკმაოდ ბლომად არიან, ინდუისტები, ბუდისტები, სიქხისტები, მიგრანტები ფაქტობრივად აქ მიახლოებით 15-20%-ს მაინც შეადგენენ მოსახლეობის, როგორც არაფერი. უშუალოდ ბრიტანელების და ანგლოსაქსონების რაოდენობა უკვე სადღაც ნახევრამდე ჩამოვიდა, ქალაქში რომელიც მათივე დაარსებულია. და აგრეთვე არის მთელი უბნები, როგორც ვთქვი, ამ აზიელი მიგრანტების. აღმოსავლეთით არიან ძირითადად ჩინელები, დასავლეთით ცხოვრობენ ინდოელები და ვიეტნამელები და სხვა სამხრეთაზიული ჯგუფები, არაბები, ასურელ-ქალდეელები, არამეელები, სირიელები, ერაყელები და სხვა სემიტური მესოპოტამიური ჯგუფები ჩრდილოეთით არიან, ვიეტნამელები ახლოს არიან ინდონეზიელებთან და ასე შემდეგ. ხოდაშორის მელბურნის მერი 2001-2008 წლებში იყო წარმოშობით ჩინელი ჰონგ-კონგიდან. ჯონ ჩუ საისო, ეთნიკურად ჩინელი. ის 70-იან 80-იან წლებში გადმოსახლდა ავსტრალიაში. სწორედ მაშინ, როდესაც გააუქმეს თეთრი ავსტრალიის კანონი, როგორც მე წინაზე უკვე გეუბნებოდით რამოდენიმე წუთის წინ. სწორედ აი ამ კანონის გაუქმებამ ფაქტობრივად გაუხსნა კარი აზიელებს, რომ შემოსულიყვნენ ავსტრალიაში. ეს კანონი კი მიიღო მემარცხენე ლეიბორისტულ ლიბერალურ სოციალისტურმა პარტიამ. ახლა კი აზიელების საკმაოდ დიდი ნაწილი სწორედაც რომ მათ უჭერს ხარს მემარცხენე, მწვანე, ლიბერტარიანულ, ლიბერალურ სოციალისტურ და კულტურულად ზოგადად მემარცხენე პარტიებს. ბუნებრივია აქ არიან სხვებიც, მაგალითად პაკისტანელი პოლიტიკოსი მეჰრენ ფარუკი, იგი წარმოშობით არის პუშტუნი, ჩრდილოეთი პაკისტანიდან, ლაჰორიდან,
მწვანეთა პარტიის წევრი არის. მწვანეთა პარტია ეს არის ერთი ნეოლიბერალური პროგრესივისტული პარტია ავსტრალიაში, რომელიც ხარს უჭერს ინტერნაციონალიზმს, არის LGBT ორგანიზაციების მხარდამჭერი, აქეთ არიან ფემინისტები, სოციალისტები და ზოგადად მემარცხენე ძალები. ეს იყო წარმომადგენელი ამ პარტიის. ავსტრალიის მოქალაქე არის 1994 წლიდან. ბუნებრივია მისნაირები ავსტრალიაში ბევრნი არიან. ახლა სწორედ ჩამოვყვები ამ სიას და განახებთ რა თანამდებობები უკავიათ აზიელებს ავსტრალიაში. გადავიდეთ ფენი ვონგზე. ჩინელი მალაიზიელი, ავსტრალიის საგარეო საქმეთა მინისტრი, ავსტრალიის მთავრობის ერთ-ერთი წევრი, ლიბერალი, მემარცხენე კულტურულად და მთავრობის ხელმძღვანელი სენატში, ესე იგი ავსტრალიის პარლამენტში. ხელმძღვანელობს სამთავრობო ფრაქციას. ფაქტობრივად არის მთავრობის წევრი, ერთ-ერთი ხელმძღვანელი, მინისტრი. ეთნიკურად ბუნებრივია არის აზიელი, მალაიზიელი, ჩინელი და ლობირებს თავის თანამემამულეების ინტერესებს უშუალოდ ავსტრალიაში. რაც არცაა გასაკვირი. აგრეთვე არანაკლები თანამდებობა უკავია და ხელმძღვანელობს მთელ პარტიას ავღანელი ტაჯიკ უზბეკი ფატიმა პაიმანი. ფატიმა პაიმანი დაიბადა ქაბულში, წარმოშობით ის არის ტაჯიკ უზბეკი, მამა ყავს ტაჯიკი და დედა უზბეკი. ფატიმა არის მუსულმანი, ის ხელმძღვანელობს ავსტრალიის ხმას, ეს არის პოლიტიკური პარტია ავსტრალიაში, რომელიც მხარს უჭერს მიგრანტთა უფლებებს. ის არის აგრეთვე დასავლეთი ავსტრალიის სენატორი, არის აგრეთვე მემარცხენე მოძრაობების მხარდამჭერი, სოციალისტების, ლიბერალების, გლობალისტური, პროგრესივისტული ძალების. თანამშრომლობს როგორც მწვანეთა პარტიასთან, ისევე ლეიბორისტებთან. ეხმარება მუსლიმ მიგრანტებს ავსტრალიაში ადგილის პოვნაში. ახლა გადავიდეთ ქრიშნანზე. წარმოშობით ტამილი, სამხრეთ ინდოეთიდან. ტამილები არიან დრავიდული მოდგმის ერი, სამხრეთ ინდოეთში. არის ავსტრალიის მემარცხენე ლეიბორისტული პარტიის წევრი, ესე იგი ლიბერალი, მემარცხენე ლიბერალი. მოღვაწეობს დასავლეთ ავსტრალიაში, სადაც მისი ძირითადი მხარდამჭერები არიან ადგილობრივი ლიბერალები, მიგრანტები, სხვადასხვა მემარცხენე ჯგუფები, LGBT community. იგი მხარს უჭერდა ანტირასისტულ კანონებს ავსტრალიის პარლამენტში და იცავს თავისი თანამემამულე ტამილების ინტერესებს ავსტრალიაში. ამ პოლიტიკოსების გარდა ავსტრალიაში არის უამრავი სხვა აზიელი პოლიტიკოსი, აქტელი ჩამონათვალია სამანთა რათმანი, მწვანეთა პარტიიდან ლიბერალი, შრი-ლანკელი, ჰარიეტ ჩინგი, ჩინელი, ლეიბორისტული პარტიის წევრი, აგრეთვე მემარცხენე, მწვანეთა პარტიიდან ჰუონგ ტრუონგი, ვიეტნამელი, აგრეთვე მემარცხენე, ნიკოლ ვერნერი, ჩინელი მალაიზიელი, აგრეთვე ლიბერალური პარტიის წევრი, კამბოჯელი მენგ ჰიენგ ტაკი, ლეიბორისტულ სოციალისტური ლიბერალური პარტიის წევრი, ფრენდ ვან ბურენი, შრი-ლანკელი, ლეიბორისტულ სოციალისტური პარტიის წევრი, მემარცხენე, ელიზაბეთ ლი, კორეელი, ლიბერალური პარტიის წევრი, ჰიუ ვან ლი, სამხრეთი ავსტრალიის გუბერნატორი, წარმოშობით ჩინელი, დიპაკ რაჯ გუპტა, ინდოელი, ლიბერალური პარტიის წევრი, ყოფილი ლეიბორისტული სოციალისტური პარტიის წევრი, კაუშალია ვაქელა, ინდოელი, ლეიბორისტული და დემოკრატიული პარტიის წევრი და ასე შემდეგ. ავსტრალიაში უამრავი პოლიტიკოსია, ჩინური, ინდური, ვიეტნამური, კორეული, კამბოჯური, შრი-ლანკური და სხვა აზიური ფესვებით. ისინი ბუნებრივია მხარს უჭერენ ლიბერალურ იდეებს, მხარს უჭერენ მემარცხენე იდეებს, ხელს უწყობენ მიგრანტების შემოსვლას ავსტრალიაში, ვინც მიგრანტების წინააღმდეგაა, მათ წინააღმდეგ იღებენ კანონებს, ანტირასისტული კანონი, ანტიდისკრიმინაციული კანონი და ასე შემდეგ და ლობირებენ თავიანთი ხალხის ინტერესებს ავსტრალიის შიგნით. ეს ბუნებრივია. ისინი ბუნებრივია დიდ მხარდაჭერით სარგებლობენ მემარცხენეებისგან, იგივე მიგრანტებისგან, ლიბერალებისგან და ასე შემდეგ. მოკლედ რომ თქვა და რომ შევაჯამოთ, ავსტრალიაში არის ასეთი ვითარება. ბოლო 50 წლის განმავლობაში ავსტრალიაში იკლო თეთრკანიანების რაოდენობა, იზრდება აზიური პოპულაციების რაოდენობა, იკლო ქრისტიანების რაოდენობა, საკმაოდ დიდი რაოდენობით არიან უკვე მუსულმანები, ინდუისტები და ბუდისტები ავსტრალიაში, მემარცხენე ძალები უკვე მთავრობაში არიან და მეორდება იგივე ვითარება, რაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, საფრანგეთში, ბრიტანეთში
კანადაში, რაზეც მე უკვე არაერთხელ მისაუბრია ამ არხზე. ახლა გადავიდეთ ახალ ზელანდიაზე. აქაც იგივე ვითარება. ახალ ზელანდიაშიც იზრდება მიგრანტების რაოდენობა. 2023 წლის მონაცემებით ახალ ზელანდიაში მოსახლეობის 67.8% ევროპელი იყო, თეთრკანიანი. 19.6% იყო მაორი. 17.3% იყვნენ აზიელები. 8.9% პაციფიკელები, წყნაროკეანელები. 1.9% ახლო აღმოსავლელები, ლათინოამერიკელები და აფრიკელები. 1.1% კიდევ სხვა ჯგუფები. ამავე წლის მონაცემების თანახმად მოსახლეობის 51.6% არარელიგიურია, აგნოსტიკები და ათეისტები ძირითადად. 32.3% ქრისტიანები არიან, 2.9% ინდუისტები, 6.3% სხვა რელიგიების წარმომადგენლები არიან, 6.9% უარს ამბობს პასუხზე. მიგრანტთა დიდ რაოდენობასთან ერთად ბუნებრივია ახალ ზელანდიაში კულტურულად მემარცხენე ძალებიც საკმაოდ ლომად არიან. მათი რიტორიკა აგებული არის იმაზე, რომ ბრიტანეთმა დაიპყრო მაორები და ახალი ზელანდია ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ მაორებს. სწორედ ამიტომ 2015 წელს მათ დროშის შესვლაც კი სცადეს. ახალი ზელანდელი მემარცხენე პროგრესივისტები ამბობდნენ, რომ დროშა, რომელზეც ბრიტანული სიმბოლოა გამოსახული, არის კოლონიალური და რასისტული და არღვევს ადგილობრივი მაორების უფლებებს. სწორედ ამიტომ მათ შეიმუშავეს ახალი დროშა, რომელზეც არ უნდა ყოფილიყო ევროპული სიმბოლოები, უნდა ყოფილიყო ავსტრონეზიული პაციფიკური წყნაროკეანური ტომების აღნიშნული სიმბოლიკა, ოკეანე, კუნძული ან რაიმე მსგავსი. საბოლოო ჯამში მოსახლეობის მიახლოებით 53.1%-მა მისცა ამ დროშას ხმა, ხოლო 56.6%-მა მხარი დაუჭირა ძველი ბრიტანული დროშის შენარჩუნებას. ახლა მოდით გადავიდეთ კვლავ მიგრანტებზე და მოდით ახლა კონკრეტულად გავამახვილოთ ყურადღება აზიელებზე ახალ ზელანდიაში. 2023 წლის მონაცემებით ახალი ზელანდიის მოსახლეობის 17.3% აზიელები იყვნენ. მაშინ, როდესაც 2018 წელს ეს რიცხვი 15.1% შეადგენდა. სულ რაღაც 5 წელიწადში 2018 წლიდან 2023 წლამდე აზიელების პროცენტული რაოდენობა ახალ ზელანდიაში გაიზარდა 15.1%-დან 17.3%-მდე. ახლა კი 2026 წელს სავარაუდოდ აზიელები ახალი ზელანდიის მოსახლეობის 18 ან 19% იქნებიან. მათი რაოდენობა სწრაფად იზრდება მაღალი შობადობის და მიგრაციის გამო. ახლა კი მოდით გადავხედოთ აზიელების პროცენტის ზრდის დინამიკას. ახალ ზელანდიაში 2001 წელს აზიელები მოსახლეობის 6.64% შეადგენდნენ. 2006 წელს ისინი უკვე შეადგენდნენ 9.18%-ს. 2013 წელს შეადგენდნენ 11.76%-ს. 2018 წელს 15.1%-ს. 2023 წელს 17.3%-ს. ესე იგი მათი პროცენტული რაოდენობა ბოლო მიახლოებით 20 წლის განმავლობაში გაიზარდა თითქმის 7%-დან 17%-მდე, რომ დავამრგვალოთ მიახლოებით 10%-ით. ეს მზდადი ტენდენციაა. უახლოეს ათწლეულებში აზიელების რაოდენობა კვლავ განაგრძობს დასს. ეს ზრდა დიდი ალბათობით რამოდენიმე ათწლეული გაგრძელდება, მინიმუმ 2050 წლამდე, შესაძლებელია მეტიც. ყველაფერი დამოკიდებულია პოლიტიკურ და დემოგრაფიულ ვითარებაზე უშუალოდ ახალ ზელანდიაში. მაგრამ თუ ყველაფერი გაგრძელდა იმავე ტენდენციებითა და იმავე ტემპებით, როგორც მიდის ახლა, მაშინ დიდი ალბათობით ახალი ზელანდიის მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი იქნება აზიური წარმოშობის 2050 წლის შემდეგ. ახლა განვიხილოთ ცალკე აღებული ეთნიკური ჯგუფების პროცენტული რაოდენობის ზრდა. ჩინელები 2001 წელს შეადგენდნენ ახალი ზელანდიის მოსახლეობის 2.81%-ს, 2006 წელს 3.62%-ს, 2013 წელს 4.07%-ს, 2018 წელს 5.3%-ს.
ინდოელები ახალი ზელანდიის მოსახლეობის 1,68%-ში ადგენდნენ 2001 წელს, 2006 წელს უკვე 2,52%-ს, 2013 წელს 3,58%-ს, 2018 წელს 5,1%-ს. ფილიპინელები შეადგენდნენ ახალი ზელანდიის მოსახლეობის 0,31%-ს 2001 წელს, 2006 წელს 0,54%-ს, 2013 წელს 1,01%-ს, 2018-ში 1,5%-ს. როგორც ხედავთ, აზიური წარმოშობის პოპულაცია საგრძნობლად იზრდება ახალ ზელანდიაში. ახლა კი მოდით შევხედოთ რელიგიებს. 2023 წლის მონაცემებით ახალი ზელანდიის მოსახლეობის 51,6% ურელიგიო იყო, აგნოსტიკები და ათეისტები, 32,3% ქრისტიანები იყვნენ, 2,90% ინდუისტები, 1,50% მუსულმანები, 1,30% მაორების ადგილობრივი რელიგიის მიმდევრები, 1,10% ბუდისტები, 1,10% სიქისტები, 0,10% იუდაისტები, 1,20% სხვა რელიგიების მიმდევრები, ხოლო 6,90%-მა უარი განაცხადა პასუხზე. როგორც ჩანს, იზრდება ათეისტებისა და აგნოსტიკების რაოდენობა, აგრეთვე იზრდება აზიური რელიგიების მიმდევრების რაოდენობა. ინდუისტები, მუსულმანები, ბუდისტები, სიქისტები და ასე შემდეგ. ახლა მოდით ვნახოთ ახალი ზელანდიის ყველაზე დიდი ქალაქი, აუკლანდი. ამ ქალაქის მოსახლეობა მიახლოებით 1,500,000-ია. ეს ფაქტობრივად თბილისის ხელაა. ეს ახალი ზელანდიის ყველაზე დიდი ქალაქია. ეთნიკური შემადგენლობით სწორედ აქ არის ყველაზე დიდი დიასპორა აზიელების. აუკლანდი ახალი ზელანდიის ჩრდილოეთით მდებარეობს. იგი ოკეანეთში მეხუთე ყველაზე დიდი ქალაქია. აზიელი მიგრანტები როდესაც ჩამოდიან ახალ ზელანდიაში, სწორედაც რომ ამ ქალაქში სახლდებიან, ვინაიდან ინფრასტრუქტურა განვითარებულია, სოციალური სერვისები კარგია და შემოსავლებიც უფრო მეტია, ვიდრე ახალი ზელანდიის სხვა ნაწილებში. ტერიტორია საკმაოდ ურბანიზირებულია. აუკლენდს თავისი აგლომერაციებიც აქვს, სადაც აგრეთვე დიდი დიასპორა არის აზიური და არა მარტო აზიური. იქვე ცხოვრობენ ლათინოამერიკელები, აფრიკელები, ახლო აღმოსავლელები და სხვა მიგრანტები მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან. ახლა კი მოდით გადავაბლოთ თვალი აუკლანდის ეთნიკურ შემადგენლობას წლების მიხედვით. 2006 წელს მოსახლეობის 56,5% ევროპელი იყო, 11,1% იყო მაორი, 14,4% პაციფიკური წარმოშობის იყო. გულისხმობ წყნარი ოკეანის ხალხებს. 18,9% კი აზიელები იყვნენ. 2013 წელს აუკლენდის მოსახლეობის 59,3% იყო ევროპელი, 10,7% იყო მაორი, 14,6% იყო პაციფიკელი, ხოლო 23,1% უკვე იყო აზიელი. 2018 წელს აუკლენდის მოსახლეობის 53,5% იყო ევროპელი, 11,5% იყო მაორი, 15,5% იყო პაციფიკელი, 28,2% იყო აზიელი. ხოლო 2023 წელს მოსახლეობის 59,8% იყო ევროპელი, 12,3% იყო მაორი, 16,6% იყო პაციფიკელი, 31,3% იყო აზიელი. როგორც ხედავთ, 2006 წლიდან 2023 წლამდე ევროპელების პროცენტული რაოდენობა შემცირდა 56,5%-დან 59,8%-მდე, ხოლო აზიელი მიგრანტების რაოდენობა გაიზარდა 18,9%-დან 31,3%-მდე. მალე მათი პროცენტული რაოდენობა 35%-ს მიაღწევს. ფაქტობრივად, ყოველი მესამე მაცხოვრებელი ამ ქალაქში იქნება წარმოშობით აზიელი, ჩინელი, ვიეტნამელი, მალაიზიელი, ინდონეზიელი, ინდოელი, პაკისტანელი, იაპონელი, ბანგლადეშელი ან ნებისმიერი სხვა აზიური ქვეყნის წარმომადგენელი. თუ სტატისტიკურ მონაცემებს დავაკვირდებით, აგრეთვე გაიზარდა პაციფიკელების რაოდენობაც. თუ 2006 წელს ისინი ქალაქის მოსახლეობის 14,4%-ში ადგენდნენ, 2013 წელს უკვე ისინი იყვნენ 14,6%, 2018 წელს 15,5%, ხოლო 2023 წელს 16,6%.
აგრეთვე გაიზარდა მაორების რაოდენობა. 2006 წელს ისინი ქალაქის მოსახლეობის 11,1%-ს შეადგენდნენ, 2013 წელს 10,7%-ს, 2018 წელს 11,5%-ს, 2023 წელს კი 12,3%-ს. მათი პროცენტული რაოდენობა 2006-დან 2023 წლამდე გაიზარდა 11,1%-დან 12,3%-მდე. როგორც ხედავთ, ყველას რაოდენობა იზრდება. აზიელების, პაციფიკელების და მაორების. იკლებს მარტო ევროპელების რაოდენობა. აქ ორი ძირითადი მიზეზია. ევროპელებს საკმაოდ დაბალი შობადობა აქვთ. უბრალოდ ფაქტობრივად ბავშვები არ ყავთ. აზიელებს მაღალი შობადობა აქვთ. პლუს მიგრაცია მიდის. ამ ქალაქში სახლდებიან ინდოელები, ჩინელები, წყნარი ოკეანის ხალხები, ფილიპინელები და ასე შემდეგ. შესაბამისად, მაღალ შობადობასთან ერთად ემატება მიგრაციაც, რაც იწვევს იმას, რომ მათი რაოდენობა იზრდება. ავიღოთ მაგალითად ფიჯელები. 2006 წელს ამ ქალაქში 5,850 ფიჯელი ცხოვრობდა, 2013 წელს 8,493, 2018 წელს 11,202, 2023 წელს 12,987, 0,5% და 0,8%-მდე გაიზარდა მათი რაოდენობა. ახლა კი გადავხედოთ აფრიკულ ჯგუფებს, ახლო აღმოსავლურ ჯგუფებს, ლათინო ამერიკულ ჯგუფებს, უფრო კონკრეტულად შევხედოთ აზიელების რაოდენობასაც. 2006 წელს ამ ქალაქში მოსახლეობის 0,9% იყო ახლო აღმოსავლელი, 0,2% იყო ლათინო ამერიკელი, 0,4% იყო აფრიკელი. 2013 წელს ახლო აღმოსავლელები შეადგენდნენ მოსახლეობის 1%-ს, ლათინო ამერიკელები 0,4%-ს, აფრიკელები 0,5%-ს, 2018 წელს უკვე ახლო აღმოსავლელები შეადგენდნენ 1,1%-ს, ლათინო ამერიკელები 0,7%-ს, აფრიკელები 0,5%-ს, 2023 წელს კი ახლო აღმოსავლელები შეადგენდნენ 1,2%-ს, ლათინო ამერიკელები 1%-ს, აფრიკელები კი 0,6%-ს. როგორც ხედავთ, 2006 წლიდან 2023 წლამდე ყველა ეს ჯგუფი გამრავლდა ამ ქალაქში. გაიზარდა ჩინელების რაოდენობა, კამბოჯელების რაოდენობა და ასე შემდეგ. თუ 2006 წელს ჩინელები შეადგენდნენ ამ ქალაქის მოსახლეობის 7,9%-ს, 2023-ში უკვე შეადგენენ 11,7%-ს. თუ ინდოელები იყვნენ 6%, 2023 წელს გახდნენ 10,6%. 2006 წელს აუკლანდში იყო 9,822 ფილიპინელი, 0,8% მოსახლეობის. 2023 წელს უკვე იყვნენ 48,186 ფილიპინელი, 2,9% მოსახლეობის. ესე იგი, მათი რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა. იგივე ვითარება შრი-ლანკელებთან, იაპონელებთან, კორეელებთან. ყოველივე ეს ეთნიკური ჯგუფი იზრდება. ქალაქი სულ უფრო და უფრო აზიური ხდება. მოკლედ მე ვფიქრობ, ახლა შეგიქმნით ზოგადი წარმოდგენა დემოგრაფიული მდგომარეობისა, როგორც ავსტრალიაში და ისევე ახალ ზელანდიაში. ახლა კი მინდა გადავიდე შემდეგ თემაზე, მიგრაციებზე. გულისხმობ მიგრაციების ისტორიას. ავსტრალია და ახალი ზელანდია ტერიტორიულად ძალიან ახლოს არიან აზიასთან. მათგან დასავლეთით არის ინდოეთის ოკეანე, სამხრეთით არის სამხრეთის ყინულოვანი ოკეანე და ანტარქტიდა, აღმოსავლეთით წყნარი ოკეანე. ერთადერთი კონტინენტი, რომელიც მართლაც რომ ახლოს არის, ეს არის აზია და მისი კუნძულები. სწორედ ამიტომ ძირითადად მიგრაციული ტალღები ავსტრალიაში და ახალ ზელანდიაში მოდის აზიიდან. როგორც მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ძირითადი მიგრაციული ტალღები მოდის ლათინური ამერიკიდან. ვინაიდან ლათინური ამერიკა ყველაზე ახლოს არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მექსიკა, ვენესუელა, კუბა, კოლუმბია და ასე შემდეგ. ევროპაშიც ძირითადად მიგრაციული ტალღები მოდის ახლო აღმოსავლეთიდან და აფრიკიდან, სირიიდან, მაროკოდან, ალჟირიდან, თურქეთიდან. რუსეთშიც ძირითადად მიგრაციული ტალღა მოდის შუა აზიიდან, უზბეკები, ტაჯიკები, ყაზახები და ასე შემდეგ. აქაც სწორედ იგივე ვითარებაა. ავსტრალიასა და ახალ ზელანდიაში მიგრაციული ტალღა მოდის აზიიდან, გეოგრაფიული მიზეზებიდან გამომდინარე. და აგრეთვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეს მიგრაცია, რომელიც მიმდინარეობს ბოლო 50 წლის განმავლობაში აზიიდან, არ არის პირველი მიგრაცია. ადრეც იყო მიგრაციები ამ მიმართულებით, ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ. 2021-2023 წლების მონაცემებით ავსტრალიის მოსახლეობის 17,4% არის აზიელი, ახალი ზელანდიის მოსახლეობის 17,3% არის აზიელი.
ორივე ქვეყანაში უკვე თითქმის 20% მოსახლეობის არიან აზიელები. ჩინელები, ინდოელები, პაკისტანელები, იაპონელები, კორეელები, კამბოჯელები, ვიეტნამელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მომხდარა თუ არა მსგავსი მიგრაცია ადრეც. ეს სწორედ ამაზე გიამბობთ ახლა. ეს არ არის პირველი მიგრაცია აზიიდან ოკეანეთისკენ. ისტორია მიცის, როგორც მინიმუმ 3 ძირითადი მიგრაცია ამ რეგიონში, რომელიც ზუსტად აი ამ მარშრუტით მიდიოდა. ინდოეთის სუბკონტინენტს გულისხმობ, ინდო-ჩინეთის ნახევარკუნძული, შემდეგ უკვე ინდონეზიის არქიპელაგი, სუმატრა, ბორნეო და შემდეგ უკვე ავსტრალია. სწორედ აი ამ გზით მოდიოდნენ პირველი ადამიანები ამ რეგიონში. აქვე მიდიოდა ავსტრონეზიული ჯგუფების მიგრაცია და ახლა მიმდინარეობს უკვე თანამედროვე აზიური ჯგუფების მიგრაცია. და გადავიდეთ უკვე ისტორიაზე. დავიწყოთ იმით, რომ ოკეანეთი, რომელშიც არის გაერთიანებული ავსტრალია, ახალი ზელანდია და ახლოს მდებარე კუნძულები, იყოფა რამოდენიმე რეგიონად. არსებობს უშუალოდ მიკრონეზიის რეგიონი, არის იქეთ პოლინეზია, არის მელანეზია. ეს რეგიონები ჩამოაყალიბეს ევროპელებმა კოლონიზაციის დროს, რომ უფრო მარტივად დაეყოთ რეგიონი. ჩამოაყალიბეს პოლინეზიის რეგიონი, წყნარი ოკეანის აღმოსავლეთით, ჩამოაყალიბეს მელანეზია და მიკრონეზია, წყნარი ოკეანის დასავლეთით, ჩამოაყალიბეს აქ სხვა პროტექტორატები, მცირე კუნძულოვანი კოლონიალური ადმინისტრაციები, ჩამოაყალიბეს ტუვალუ, ფიჯი, კირიბატი, სამოა, ტონგა და ასე შემდეგ. ეს სახელმწიფოები არის ევროპული კოლონიალური მმართველობის რეზულტატი. რეალობაში ის ხალხები, ვინც აქ ცხოვრობენ, სრულად არ განსხვავდებიან ერთმანეთისგან დიდად. მათ საერთო ფუძე აქვთ. ყველა ეს ხალხი საბოლოო ჯამში არის ავსტრონეზიული წარმოშობის. ავსტრონეზიელები არიან ხალხი, რომლებიც მოვიდნენ სამხრეთი ჩინეთიდან. მათ აქვთ საერთო ავსტრონეზიული ენა, ავსტრონეზიული ენათა ოჯახი. მაორები, მელანეზიელები, პოლინეზიელები, მიკრონეზიელები, მადაგასკარელები, ინდონეზიელები, მალაიზიელები, ფილიპინელები და ტაივანელებიც კი ერთმანეთს ენათესავებიან ენით. მათ საერთო ფუძე აქვთ. ეს ყველაფერი მიახლოებით 4000-5000 წლის წინ დაიწყო. თავდაპირველად ავსტრონეზიული ხალხები ცხოვრობდნენ სამხრეთი ჩინეთის ტერიტორიაზე. მოგვიანებით მან დაიწყეს მიგრაცია სამხრეთისკენ. დაიკავეს ტაივანი, დაიკავეს ფილიპინები, დაიკავეს ინდონეზიის კუნძულები, შეაღწიეს ბორნეოზე. ბორნეოდან მოხვდნენ სუმატრაზე. სადაც დაიწყეს მიგრაცია დასავლეთისკენ, მადაგასკარამდე. მიახლოებით 3500 წლის წინ მათ დაიკავეს მიკრონეზიის ტერიტორია. 3000 წლის წინ დაიკავეს მელანეზია. 1500 წლის წინ მათ მიაღწიეს პოლინეზიასაც. 700 წლის წინ ავსტრონეზიულმა ტომებმა დაიკავეს ახალი ზელანდია. ახალ ზელანდიაში მცხოვრები მაორები რეალობაში ავსტრონეზიელი კოლონისტების შთამომავლები არიან, რომლებიც ევროპელებზე სულ რაღაც რამოდენიმე საუკუნით ადრე მოხვდნენ ახალ ზელანდიაში. ფაქტობრივად ავსტრონეზიელების მიგრაცია იყო ერთ-ერთი პირველი მსხვილი მიგრაცია აზიელების ავსტრალიისა და ახალი ზელანდიის მიმართულებით. დღეს ისტორია მეორდება, აზიელები კვლავ იწყებენ მიგრაციას სამხრეთისკენ, ოღონდ ავსტრონეზიელების მაგივრად ახლა მიგრაციას იწყებენ ჩინელები, ინდოელები, ფილიპინელები, ვიეტნამელები და ცენტრალური აზიის ხალხები. პაკისტანი, ავღანეთი, მონღოლეთი, ნეპალი, ტიბეტი და ასე შემდეგ. აქვე არის კუნძულოვანი აზიის ხალხებიც, იგივე მალაიზია, ტაივანი, იაპონია და ასე შემდეგ. ანუ მარტივ ენაზე რომ ვთქვათ, მიგრაცია უფრო ფართომასშტაბიანი გახდა. ეს უკვე აღარ არის რაღაც ცალკე აღებული ავსტრონეზიული ტომების მიგრაცია. აქ ფაქტობრივად მთელი კონტინენტის მასშტაბით მიმდინარეობს პოპულაციების გადაადგილება. დაწყებული უზბეკეთიდან დამთავრებული პაპუა-ახალ გვინეამდე. ახლა რაც შეეხება უშუალოდ ავსტრონეზიელებს. ავსტრონეზიელების აბსოლუტურ უმრავლესობას აქვს Y ქრომოსომული ჰაპლოჯგუფი OM175. ეს არის გენეტიკური კოდი, რომელიც გადადის მამიდან შვილზე. Y ქრომოსომული ჰაპლოჯგუფები მამიდან გადმოდის, არის კიდე მიტოქონდრიალური ჰაპლოჯგუფები, ისინი დედიდან გადმოდის. ეს Y ქრომოსომული ჰაპლოჯგუფი OM175
ხდება სწორედაც რომ აი ამ ავსტრონეზიულ პოპულაციებში განსაკუთრებულად ხშირია ჰაპლოჯგუფი O აღმოსავლეთი აზიის ხალხებში, ჩინელებში, ვიეტნამელებში, ხმონიენგებში, აგრეთვე ხშირია ფილიპინელებში, ბორნეოს პოპულაციას აქვს ხშირად მსგავსი ჰაპლოჯგუფი, ხშირია ბირმაში, კამბოჯაში, ტაილანდში, სუმატრაზე, მალაიზიაში და გარკვეულწილად თანამედროვე გენეოლოგიაში იგი მიიჩნევა აღმოსავლეთი აზიის ხალხების დამახასიათებელ ჰაპლოჯგუფად. იგი აგრეთვე გვხვდება წყნარ ოკეანის პოპულაციებში და საკმაოდ ხშირად გვხვდება სხვადასხვა მაორებშიც. აგერ თქვენ ხედავთ ჰაპლოჯგუფი O-ს გავრცელების არეალს. ძირითადი გავრცელების არეალი არის აღმოსავლეთი აზია, აგრეთვე არის ავსტრალიის გარკვეულ ტერიტორიაზეც, გვხვდება იაპონიაშიც, აგრეთ არის შუა აზიაშიც არის, ყაზახებში არის, მონღოლების გავლენით. შორის ნადირ-შაჰს ჰქონდა ჰაპლოჯგუფი O, ვინაიდან იგი აფშარების ტომიდან იყო და აფშარები არიან თურქულ-მონღოლური წარმოშობის ტომი შუა აზიიდან და კონტაქტი ჰქონდა ჩინელებთან და იქიდან ჰქონდა ნადირ-შაჰს ეს ჰაპლოჯგუფი. მსგავსი ჰაპლოჯგუფი არის აგრეთვე მადაგასკარზეც, სადაც იგი ავსტრონეზიულმა ტომებმა ჩაუინდანეს, აღმოსავლეთიდან როდესაც დაიწყეს მიგრაცია. ეს ჰაპლოჯგუფი აგრეთვე გვხვდება სინო-ტიბეტური წარმოშობის ხალხებში ინდოეთის სუბკონტინენტზე. ამით კი იმის თქმა მინდა, რომ ავსტრალიისა და ახალი ზელანდიის ისტორიაში ეს არ არის პირველი მიგრაცია და არც ბოლო ალბათ. მიგრაციები ამ რეგიონში იყო საკმაოდ ხშირად და ახლა მინდა აგრეთვე განახოთ ძირითადი ისტორიული პერიოდები ავსტრალიისა და ახალი ზელანდიის. დავიწყოთ მოდით პირველი პერიოდით. პირველ პერიოდს გამოვყოფდი აბორიგენი ავსტრალიელების პერიოდს, როდესაც პირველი ხალხი მოვიდა ავსტრალიაში, ეს იყო რაღაც 70,000-60,000 წლის წინ. ამ პერიოდში ჩამოყალიბდა აქ პირველი პოპულაციები. ამ პერიოდში ყალიბდება აქ ავსტრალიის აბორიგენი მოსახლეობა. ეს არის პალეოლითის ერა. ახალი ზელანდია ამ დროს დაუსახლებელი იყო. იქ არ არის ნაპოვნი რაიმე პოპულაციები. ხოლო მადაგასკარის დაუსახლებელი იყო ამ დროს. და სწორედაც რომ პირველები ვინც დასახლდნენ მადაგასკარზე და ახალ ზელანდიის ტერიტორიაზე, იყვნენ ავსტრონეზიელები. ავსტრონეზიელები საკმაოდ დიდ ნავებს აშენებდნენ. ამ ხომალდებს, ნავებს და გემებს შეეძლოთ ათასობით კილომეტრის გადაკვეთა ოკეანეში. სწორედ ამიტომ მათ შეძლეს მიუვალ კუნძულებამდე მისვლა. ავსტრონეზიელებმა ჩააღწიეს ჰავაიზე, ჩააღწიეს მადაგასკარზე, ჩააღწიეს ახალ ზელანდიაში, ჩააღწიეს აღდგომის კუნძულებზეც კი და დაიკავეს ტერიტორია ფაქტობრივად მადაგასკარიდან და ტაივანიდან ახალ ზელანდიამდე და აღდგომის კუნძულებამდე. თითქმის მთელი წყნარი ოკეანე პლუს ინდოეთის ოკეანე. ეს იყვნენ პირველი დიდი კოლონისტები, ასე რომ ვთქვათ, აზიის ისტორიაში და უშუალოდ ამ ოკეანეთის ტერიტორიის ისტორიაში. სწორედ მათ ჩამოაყალიბეს ეს მაორების ტომები ახალი ზელანდიის ტერიტორიაზე. მაორები არიან ავსტრონეზიელები. ამაზე მიუთითებს როგორც მათი ენა, ისევე მათი გენეტიკაც. ენობრივად ისინი ემთხვევიან სხვა ავსტრონეზიულ პოპულაციებს, გენეტიკურადაც ძირითადად მათ აქვს ჰაპლოჯგუფი C და ჰაპლოჯგუფი O, რომელიც ორივე მოდის აღმოსავლეთი აზიიდან. მით უმეტეს ჰაპლოჯგუფი O დამახასიათებელი არის აღმოსავლეთი აზიის პოპულაციებისთვის და უშუალოდ ავსტრონეზიელებისათვის. აქვე რუკაზე ხედავთ ავსტრონეზიელების გავრცელების არეალს, მათი მიგრაციები, აქ წლებიც არის მითითებული, რომელიც სად მივიდნენ. 5000 წლის წინ იყვნენ ტაივანზე, 4000 წლის წინ დაიკავეს ფილიპინები, მერე უკვე 3500 წლის წინ გამოდიან ფილიპინებიდან აღმოსავლეთისკენ, მიკრონეზიაში, საიდანაც გადიან უკვე მელანეზიასა და პოლინეზიაში. ხოდაშორის ჰავაის ადგილობრივი მაცხოვრებლებიც აგრეთვე დიდი ალბათობით არიან ავსტრონეზიელები. ვინაიდან ისინი იყვნენ პირველები, ვინც იქ დასახლდა. ახალ ზელანდიაში, როგორც უკვე ვთქვი, ავსტრონეზიელები მიდიან მიახლოებით მე-13-მე-14 საუკუნეებში, ჩვენი წელთაღრიცხვით, ესე იგი, სადღაც 700-600 წლის წინ, თუმცა მალევე, სულ რაღაც რამოდენიმე საუკუნის შემდეგ, უკვე მე-17-მე-18 საუკუნეებში ევროპელები ჩადიან ახალ ზელანდიაში და ავსტრალიაში. რაც არ უნდა მაგარი ნაოსნები ყოფილიყვნენ ავსტრონეზიელები, ისინი ვერ შეედრებოდნენ ევროპელებს. ევროპელებმა შეძნეს თავიანთი ფლოტით მოიარათ გარს მთელი პლანეტისთვის, ჩააღწიეს ჩრდილოეთ ამერიკაში, სამხრეთ ამერიკაში, აფრიკის სამხრეთში, ავსტრალიაში, წყნარი ოკეანე მთლიანად მოიარეს, ახალი ზელანდია დაიპყრეს
ჩააღწიეს გრენლანდიაში, ანტარქტიდაზეც მივიდნენ. ბოლოს ჩამოყალიბეს აქ 11 კოლონიები. პირველად ესენი აქ მოვიდნენ 1606-ში, მაშინ ეს იყო ნიდერლანდელები. პირველი ევროპული სახელმწიფო, რომელმაც ასე ვთქვათ, გამოაცხადა ეს ტერიტორია თავისად, ეს იყო ბუნებრივია ნიდერლანდები, ოსტინდური კომპანიის ნაწილი. მათ მიერთეს ინდონეზია, შემდეგ მათ ავსტრალია გამოაცხადეს აღარ ჰოლანდიად და აგრეთვე გარემ მდებარე კუნძულებიც. მაგრამ ყველაზე დიდი როლი რეგიონის ისტორიაში მაინც ითამაშა ბრიტანეთმა. საბოლოო ჯამში მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში რეგიონში შემოდიან ბრიტანელები, მე-19 საუკუნეში ფაქტობრივად მთლიანად იკავებენ ბრიტანელები ამ რეგიონს, ავსტრალიასაც იკავებენ, ახალ ზელანდიასაც, შედიან პაპუა-ახალი გვინეის სამხრეთ ნაწილში, იკავებენ აი ამ კუნძულებს მთლიანად, ფიჯი, ტასმანია და ახლომდებარე კუნძულები მთლიანად გადადის ბრიტანეთის კონტროლის ქვეშ. სხვა ევროპული ძალები ცდილობდნენ კოლონიალური სახელმწიფოები შემოსულიყვნენ და დაიკავებინათ სხვადასხვა ტერიტორიები, მაგრამ ბრიტანეთს ვერ გაუწიეს კონკურენცია. ფრანგებმა კალედონია დაიკავეს, გერმანელებმა პაპუა-ახალი გვინეის ჩრდილოეთი ნაწილი, ბისმარკის ყურის მდებარე ტერიტორიები, თუმცა ეს არ დამთავრდა წარმატებულად. პირველ მსოფლიო ომში ისინი კარგავენ ამ ტერიტორიას და ბრიტანელები იკავებენ ამას. ერთადერთი ნიდერლანდებმა შეინარჩუნეს ინდონეზია. სწორედაც რომ ბრიტანელებმა ჩამოაყალიბეს ეს დაყოფა მიკრონეზიად, პოლინეზიად და მელანეზიად, მათ დააყვეს ეს რეგიონი ავსტრალია და ახალ ზელანდიად. მათ ჩამოაყალიბეს აქ სახელმწიფოები, ჩამოაყალიბეს აქ პარლამენტი, კონსტიტუცია, ააშენეს ქალაქები სიდნეი, აუკლენდი, კანბერა, დარვინი და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში ჩაუყარეს საფუძველი თანამედროვე სახელმწიფოებს ოკეანეთის ტერიტორიაზე. და ბუნებრივია ამ ყველაფერთან ეს არა და ისინი იყვნენ ეთნიკურად დომინანტი ძალა. როგორც უკვე გითხარით, 1911 წელს მოსახლეობის ფაქტობრივად თითქმის 99% აქ იყო ბრიტანელი ავსტრალიაში. ინგლისელები, უელსელები, შოტლანდიელები და ირლანდიელები, ეს ანგლო-კელტური პოპულაცია იყო. თუმცა ყველაფერი შეიცვალა, როგორც უკვე ვთქვი ვიდეოს პირველ ნაწილში, სწორედაც რომ 70-ან 80-ან წლებში, როდესაც ავსტრალიამ გაუხსნა კარები აზიელებს, გაუმარტივა შემოსვლა, მოქალაქეობის აღება და დასახლება და ამ დროს დაიწყო ეს მესამე ძირითადი მიგრაცია ამ ტერიტორიაზე. პირველი მიგრაცია იყო ავსტრონეზიელების მიგრაცია, როდესაც მათ დაიწყეს ტერიტორიის კოლონიზაცია ოკეანეთის, მეორე იყო უკვე ევროპელების კოლონიზაცია, მეორე მიგრაცია, როდესაც ევროპელებმა დაიკავეს რეგიონი და მესამე მიგრაცია არის უკვე ესა, როდესაც მიდის გლობალიზაციის მიგრაცია. როდესაც ჩამოდიან ინდოელები, აფრიკელები, ჩინელები, არაბები, ვიეტნამელები, ტაილანდელები, ავღანელები, პაკისტანელები და ასე შემდეგ. ეს უკვე გლობალური მიგრაცია. მესამე მიგრაცია რეგიონის ისტორიაში. გულისხმობ ინტენსიურ და ფართომასშტაბიან მიგრაციებს. ეს არის ფაქტობრივად ყველაფერი, რისი თქმაც მინდოდა. ეს არის დემოგრაფიული სურათი ავსტრალიისა და ახალი ზელანდიის. ეს არის პოლიტიკური ვითარება, მემარცხენე ძალები არიან გაძლიერებულები, მიდის გლობალიზაცია. აზიელები როგორც ავსტრალიაში, ისევე ახალ ზელანდიაში უკვე 17-18% არიან მოსახლეობის და იზრდება კიდე მათი პოპულაცია. სავარაუდოდ უკვე მალე 20%-იც იქნებიან და 25-იც. თეორიულად შეიძლება მათი პროცენტული რაოდენობა გაიზარდოს 30-მდეც, ანუ 40-მდეც, სრულად თავისუფლად, უახლოეს 10 წლეულებში და რაც გამოიწვევს ეს რეგიონისათვის უკვე მომავალი გვიჩვენებს. ამით ვასრულებ ამ ვიდეოს. ეს ვიდეო ბუნებრივია იქნება პლეილისტში დემოგრაფიული და პოლიტიკური ანალიზი. სადაც აგრეთვე არის სხვა ვიდეოებიც ბრიტანეთის შესახებ, ამერიკის შეერთებული შტატების შესახებ, საფრანგეთის შესახებ და კანადის შესახებ. ახლა აქ დაემატება უკვე ავსტრალიისა და ახალი ზელანდიის დემოგრაფიული და პოლიტიკური ანალიზი. ამით დავამთავრე ანგლოსაქსონური ინგლისურენოვანი ქვეყნების განხილვა. ჩვენ უკვე განვიხილეთ ბრიტანეთიც, კანადაც, ამერიკის შეერთებული შტატებიც, ავსტრალიაც და ახალი ზელანდიაც. ანგლოს სფერო მთლიანად დამთავრებულია. ახლა უკვე თავისუფლად შეგვიძლია გადავიდეთ სხვა თემებზეც და სხვა ქვეყნებზეც. შემდეგი ვიდეოებისათვის ვფიქრობ, გადავიდე უკვე უშუალოდ ევროპის კონტინენტზე. შემდეგ ვიდეოებში ვისაუბრებთ უკვე
მსოფლიოს რელიგიურ შემადგენლობაზე, გერმანიისა და ესპანეთის დემოგრაფიაზე, რუსეთის დემოგრაფიაზე, კელტებზე, როგორ დაკარგეს მათ კონტროლი მთელ ევროპაზე, როგორ ჩამოყალიბდა საერთოდ დასავლური ევროპული ცივილიზაცია, ქრისტიანული ცივილიზაცია რომში, მის ოქროს ხანაზე ვისაუბრებთ რენესანსზე და ასე შემდეგ. ყოველივე ამ თემაზე ბუნებრივია ცალ-ცალკე ვიდეოები იქნება. ცალკე ვიდეო იქნება გერმანიის დემოგრაფიაზე, სადაც 1 საათიანი ალბათ, ცალკე იქნება ესპანეთზე, რუსეთზე, კელტებზე, რელიგიებზე, ევროპულ ცივილიზაციაზე და ასე შემდეგ. ყოველივე ეს საკითხი იქნება ცალ-ცალკე განხილული. სავარაუდოდ ეს ვიდეოები დაიდება აპრილში ან მაისში და დაემატება ისევ ამ პლეილისტს. ხო და კიდევ პლეილისტ შეუცვალე სახელი. დღეიდან ამ პლეილისტის სახელი იქნება დემოგრაფიული, ისტორიული და პოლიტიკური ანალიზი და აქვე დაიდება მსგავსი ჟანრის ვიდეოები. დღეისთვის სულ ეს იყო.